Hi guys, დღეს გავაკეთებთ სალტოებს. Yeah! დაიწყე, აბა სალტოები. გავაკეთო მარტო მე, კაი? დავიწყე. გავაკეთოთ სალტო. ერთი. კომენტარებში დაგვიწერე რაც გინდათ იმას გავაკეთებთ. ეხა შენ. ხიდით ვიშფათებ. ეხა მე ვიყავი მე. კაი, ნია, შენ იყავი. ნიაკო, ახალი წევრი ნიაკო არის. ნინის იცნობთ, ნიაკოს არა. ეს არის ნიაკო ფიჩხულაშვილი. ფიჩხულაშვილი. სალტოები გავაკეთებ? ერთი, ერთი ან ორი. რამე გაკეთე. მეგობრებო, ცოტა გაკლიათ. შენ გაკლია. მაგას არ გაგვცოთ ყურადღება. ეხა ნინი. ეხა მე გადავიღებ რა. გადავიღებ რა, არ გადავიღებ. თამამ თამა პეს თამა. დებილო. ურა! აუ, ეხა რა გავაკეთო? ეხა მე გავაკეთებ ხიდს. აი ან და რატო წავებთ ერთი ლაინში? სალტოს და შპაგატ ეგრე. მოკეტე რა. ნუ მაკეტებ შენ შევიტანო. და კიდევ ერთი უკანა სალტო გააკეთე. უკანა. უკანა და წინაც. ჯერ წინა უნდა გავაკეთე, მერე უკანა. დავკარის. წაიში. აა! გადი მაშორდი, სახლში წადი გამოიცვალე. მე რა უნდა გავაკეთო? რამე გააკეთე. ხიდი. ნინი შენ რამე იცი? მოდი აი, ცეკვის ტრენდები გავაკეთოთ. ცეკვის სილეთები. მოდი აჭარული სილეთი გავაკეთოთ. რამე აჭარული სილეთე გააკეთე. გადაგვიღე? და ჩვენ ეს გავაკეთოთ. კაი, 1 2 3. კომენტარებში დაწერეთ ვინ უფრო კარგად ეხა მე რაღაცას გავაკეთებ ცეკვის ნუთრა. დროზე. რა ლამაზია. აი ეს მოძრაობა? ხო ესა. ვიცი, ასე რომ ეს ხელს რო ცვლიან მერე. დღეს იცი ამ გარშემო გავაკეთე. ანი თვითონ იღებს. დებილი, დებილი შე თვითონ. ჩვენ გადაგვიღე? მაგრამ ესე გადაგიღოთ. აა მე მერე უნდა შეცვალო ხელი. ე, ფეხში. ხო. მე.